ვაგრძელებთ ჩვენს გაკვეთილებს გეომეტრიაში. ჩვენ განვიხილეთ პრიზმები და დღეს განვიხილოთ პრიზმის ერთ-ერთ კერძო სახეს პარალელეპიპედი. პრიზმას, რომლის ფუძე პარალელოგრამია, პარალელეპიპედი ეწოდება. პრიზმა და ფუძე არის პარალელოგრამი, ზემოთა და ქვემოთა ფუძეები. პარალელეპიპედის იმ წახნაგებს, რომლებსაც საერთო წვერო არ აქვს, მოპირდაპირე წახნაგები ეწოდება. აი მაგალითად A პირველი, B პირველი B-ს და D პირველი, C პირველი C-ს საერთო წვერო არ აქვს. ამიტომ მათ ქვიათ მოპირდაპირე წახნაგები. ასევე A პირველი, D პირველი D და B პირველი, C პირველი C. ეს წახნაგები არიან მოპირდაპირე წახნაგები. მართ პრიზმას, რომლის ფუძე პარალელოგრამია, მარტი პარალელეპიპედი ეწოდება. ისევე როგორც პრიზმების შემთხვევაში, ჩვენ მხოლოდ მართ პარალელეპიპედებს განვიხილავთ. მართ პარალელეპიპედს, რომლის ფუძეები მართკუთხედებია, აი ეს პარალელოგრამი არის მართკუთხედი. ფუძე ეწოდება მართკუთხა პარალელეპიპედი. ცხადია, რომ მართკუთხა პარალელეპიპედის ყველა წახნაგი მართკუთხედია. ჩვენ ვიცით, რომ პრიზმის, მართი პრიზმის ყველა გვერდითი წახნაგი არის მართკუთხედი, ხოლო ფუძეები მრავალკუთხედები, აქ მართკუთხა პარალელეპიპედის შემთხვევაში ეს ისეთი პრიზმა, რომლის ყველა წახნაგი მართკუთხედია. და მართკუთხა პარალელეპიპედს, რომლის ყველა წიბო ტოლია, კუბი ეწოდება. ესე იგი, თუ ყველა წიბო ტოლია, მაშინ მართკუთხა პარალელეპიპედი წარმოადგენს კუბს. ცხადია, რომ პარალელეპიპედს გააჩნია პრიზმის ყველა თვისება. და გარდა ამისა, აქვს კიდევ თავისი თვისებები, რომლებიც სხვა პრიზმებს არ გააჩნიათ. და ესეთი თეორემები ჩამოაყალიბოთ. პარალელეპიპედის მოპირდაპირე წახნაგები ერთმანეთის პარალელური და ტოლია. პარალელეპიპედის დიაგონალები ერთმანეთს ერთ წერტილს იკვეთენ და გადაკვეთის წერტილი შუაზე იყოფიან. მართკუთხა პარალელეპიპედის პარალელური წიბოების, არაპარალელური წიბოების სიგრძეებს მისი განზომილება ეწოდება. მართკუთხა პარალელეპიპედს აქვს სამი განზომილება. მაგალითად, AT იყოს A, AB იყოს B და A პირველი იყოს C, ეს სამი განზომილება, სამი არაპარალელური წიბო და მათი სიგრძეები არის ამ პარალელეპიპედის განზომილება. და თეორემა მართკუთხა პარალელეპიპედის ნებისმიერი დიაგონალის კვადრატი მისი სამი განზომილების კვადრატების ჯამის ტოლია. ესე იგი, B D პირველის კვადრატი უდრის A კვადრატს პლუს B კვადრატ პლუს C კვადრატი. დავამტკიცოთ ახლა ეს თეორემა, დავიხილოთ სამკუთხედი A, B, D, ეს სამკუთხედი მართკუთხა, რადგან ფუძე მართკუთხედია, მართკუთხა პარალელეპიპედია და BD კვადრატი უდრის AB კვადრატს პლუს AD კვადრატი. ახლა განვიხილოთ სამკუთხედი B, D პირველი D. ეს სამკუთხედის მართკუთხა, რადგან D პირველი D მართობია ფუძის და B D პირველი უდრის BD კვადრატს BD პირველის კვადრატი, პითაგორას თეორემი უდრის BD კვადრატს პლუს DD პირველის კვადრატი. და თუ აქ შევიტან BD-ს კვადრატის გამოსახულებას, მივიღოთ AB კვადრატს პლუს AC კვადრატი პლუს A პირველი კვადრატი. და შემდეგ შევიტანოთ მათი რიცხვითი მნიშვნელობები, მათი სიგრძეები და მივიღებთ, რომ BD1 კვადრატში უდრის A კვადრატს პლუს B კვადრატს პლუს C კვადრატი. აქ გვაქვს TD პირველი, რომელიც ტოლია A პირველის და ცხადია მისი სიგრძე C-ს ტოლია. განვიხილოთ ასეთი ამოცანა. მარტი პარალელეპიპედის გვერდითი წიბოა 5 მეტრი. ფუძის გვერდებია, გვერდითი წიბოა 5 მეტრი. ფუძის გვერდებია 6 მეტრი და 8 მეტრი. ხოლო ფუძის ერთ-ერთი დიაგონალი 12 მეტრია. იპოვეთ პარალელეპიპედის დიაგონალები. შემოცემულია მარტი პარალელეპიპედი. ეს რა არის? ფუძე აქვს პარალელოგრამი, ხოლო გვერდითი წახნაგები არიან მართკუთხედი. A პირველი უდრის B პირველს, უდრის C პირველს, უდრის D პირველს და
არის 5 მეტრი. ნუ ეს ამავე დროს წარმოადგენს სიმაღლეს. AB უდრის 6 მეტრს, გვერდები პარალელოგრამის და AD უდრის 8 მეტრს. და ფუძის ერთ-ერთი დიაგონალი არის 12 მეტრი. ნუ თქვათ AC არის 12 მეტრი. და უნდა ვიპოვოთ პიპეტის დიაგონალები B პირველი D, A პირველი C და A B პირველი. თუმცა B პირველი D და A B პირველი ერთმანეთის ტოლია, რადგან ორივე დახრილია ფუძისადმი და ორივეს ერთი და იგივე გეგმილი აქვს. ამიტომ საკმარისია ვიპოვოთ აი ეს ორი დიაგონალი A პირველი C და B პირველი D. ვიპოვოთ ფუძის მეორე დიაგონალი, ერთი ვიცით 12-ია. ჩვენ ვიცით, რომ პარალელოგრამის დიაგონალების კვადრატების ჯამი ფუძის პარალელოგრამის გვერდების კვადრატების ჯამის ტოლია. ეს BD კვადრატ პლუს AC კვადრატი, BD კვადრატ პლუს AC კვადრატი უდრის 2AB კვადრატს გამოვლებული AD კვადრატი, რადგან პარალელოგრამის მოპირდაპირე გვერდები ერთმანეთის ტოლია, ამიტომ გაჩნდება 2. BD კვადრატი უდრის 2 AB და AD ვიცით 36 პლუს 64 მათი კვადრატები უდრის 154-ს და მინუს 2 AB კვადრატ პლუს უდრის 150 მინუს 2 BD კვადრატი უდრის და AC კვადრატი გადატანილი იქით 12-ის კვადრატი მინუს 154. ესე იგი BD კვადრატი უდრის ამ ჯამს გამოკლებული AC კვადრატი. ექნება 2 36 გამრავლებული 2 გამრავლებული 36 პლუს 64 მინუს 154 და უდრის 56. ესე იგი BD უდრის 56 და ну, მაგრამ მე ჩადამჭირდება შემდეგში BD კვადრატი და ამიტომ BD-ს არ ვწერთ. განვიხილოთ სამკუთხედი B პირველი BD. B პირველი BD. BD კვადრატი უდრის B პირველი D კვადრატი. პრიზმის პარალელოგრამის დიაგონალი უდრის BD კვადრატს დამატებული B პირველის კვადრატი. ეს იქნება 56 სიმაღლე არის 5 მეტრი დამატებული 25 ეს არის 91 და B პირველი D იქნება 9. ხა განვიხილოთ სამკუთხედი A პირველი C. ამ სამკუთხედიდან A პირველი ეს სამკუთხედი მართლოთხა A პირველი C-ს კვადრატი უდრის AC-ს კვადრატს პლუს A პირველის კვადრატი. AC-ს კვადრატი არის A პირველის კვადრატი არის 25, AC-ს კვადრატი არის 154. ერთ-ერთი დიაგონალი. მოცემული გვაქვს ის 12-ის ტოლი. უდრის 179. მივიღებთ, რომ A პირველი C კვადრატი უდრის 179-ს. ესე იგი A პირველი C უდრის 13-ს. ესე იგი პარალელოგრამის დიაგონალებია 13 მეტრი და 9 მეტრი. შემდეგი ამოცანა. მარტი პარალელეპიპედის ფუძის გვერდებია 3 სანტიმეტრი და 5 სანტიმეტრი. ხოლო ფუძის ერთ-ერთი დიაგონალი არის 4 სანტიმეტრი. იპოვეთ პარალელეპიპედის დიდი დიაგონალი, თუ მისი მცირე დიაგონალი ფუძის სიბრტყიდან ქმნის 60 გრადუსიან კუთხეს. ხო მოცემული ABCD პარალელეპიპედი, ну, როგორც წინაზე ვთქვით, ახლა კიდე გავიმეორებ, ფუძეები არის პარალელოგრამები, გვერდითი წახნაგები მართკუთხედი. AB ერთი გვერდი უდრის 3 სანტიმეტრს, AD უდრის 5 სანტიმეტრს. BD უდრის ერთ-ერთი დიაგონალი BD უდრის 4 სანტიმეტრს. ხოლო კუთხე D პირველი BD. D პირველი BD უდრის 60 გრადუსს. და უნდა ვიპოვოთ A პირველი C პირველი. პარალელეპიპედის დიდი დიაგონალი. მაგრამ ჩვენ მე ეს დავწერე, მაგრამ ამას დავასაბუთებ ცოტა შემდეგ. ვიპოვოთ ფუძის მეორე დიაგონალი. AC კვადრატ პლუს BD კვადრატი უდრის 2AB კვადრატ პლუს AD კვადრატი. დიაგონალების კვადრატების ჯამი უდრის მისი გვერდების კვადრატების ჯამს. AC კვადრატ პლუს ერთი დიაგონალია 4, 16 უდრის 2 გამრავლებული 9-ჯერ 25, 3 და 5-ია გვერდები. AC კვადრატი უდრის 52-ს. ესე იგი AC უდრის 52-ს და AC მეტია BD-ზე. ესე იგი BD არის უმცირესი დიაგონალი.
ფუძის მცირე დიაგონალი და ხოლო AC არის ფუძის დიდი დიაგონალი. ეხლა A პირველი C AC პირველი ბოდიში და A პირველი C ან AC პირველი წარმოადგენს დახრილს ABCD სიფრთხისაგან. აქ AC პირველი უნდა იყოს. AC არის მისი გეგმილი. D პირველი B წარმოადგენს დახრილს სიფრთხისაგან. მისი გეგმილია ისევ BD. და აქედან რადგან BD არის მისი გეგმილი, BD ნაკლებია AC-ზე, ამიტომ AC პირველი მეტი იქნება BD პირველს. თუ გეგმილი მეტია, მაშინ დახრილიც თუ ერთი დახრილის გეგმილი მეტია მეორე დახრილის გეგმილზე, მაშინ პირველი დახრილი მეტია მეორე დახრილზე. ესე იგი, ჩვენ უნდა ვიყოთ AC პირველი. განვიხილოთ სამკუთხედი D, B, D პირველი. D, B, D, B, D პირველი. ეს სამკუთხედი მართკუთხა D, D პირველი, D, B, D პირველი, D, B, D პირველი. ეს სამკუთხედი მართკუთხა D, D პირველი უდრის BD ტანგენს 60 გრადუსი. როგორც ვიცით, მცირე დიაგონალი სიბრცხესთან ქმნის 60 გრადუსიან კუთხეს. სწორედ, როცა ჩვენ გავარკვიეთ, რომელი იყო მცირე დიაგონალი, იმის მერე დავწერეთ მოწამეობაში. ეს. და ეს იქნება BD არის 4 სტოლი, 4 ფესვის სამით. CC პირველი არის 4 ფესვის სამით. რადგან გვერდითი ციბოები ყველა ერთმანეთის სტოლია. განვიხილოთ სამკუთხედი AC პირველი C. ეს სამკუთხედიც მართკუთხაა, AC პირველი კვადრატი უდრის AC კვადრატ პლუს CC პირველი კვადრატი. ეს არის 42, AC კვადრატი უდრის 42-დან იყო. AC მისი კვადრატი არის 52 პლუს 48 უდრის 100. აქედან მივიღებთ, რომ AC უდრის 10. ესე იგი, პარალელეპიპედის დიდი დიაგონალი 10-ის ტოლია. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. იპოვეთ მართკუთხა პარალელეპიპედის მოცულობა, რომლის დიაგონალის სიგრძეა A, ხოლო ეს დიაგონალი ფუძის სიფრთხესთან ქმნის ალფა კუთხეს, ხოლო გვერდით წახნაგთან ბეტა კუთხეს. ეხლა ჩვენ საქმე გვაქვს მართკუთხა პარალელეპიპედთან. ეს კი რას ნიშნავს, რომ ფუძეები პარალელეპიპედია მართი, რომლის ფუძეები მართკუთხედები. ესე იგი, ყველა წახნაგი აი ამ პარალელეპიპედს აქვს მართკუთხედი. და მისი პარალელეპიპედის დიაგონალები, როგორც ჩვენ თეორემად ავწერებთ, ისინი ერთმანეთის პარალელეპიპედის დიაგონალები ერთმანეთის ტოლია. და ამიტომ მოცემულია მართკუთხა პარალელეპიპედი AC პირველი მისი დიაგონალია, AC პირველი უდრის 100. და ეს დიაგონალი ფუძის სიფრთხესთან ადგენს კუთხეს C პირველი AC-ს. რატო? AC პირველი ფუძის სიფრთხესთან დახრილია, CC პირველი მართობია და C არის მისი გეგმილი. და კუთხეთ ფერსად სიფრთხეს შორის არის კუთხეთ ფერსად ხმის გეგმით შორის. ამიტომ იქნება C პირველი AC ალფა. ახლა რაც შეეხება აი ამ დიაგონალი ადგენს გვერდით წახნაგთან. აი გვერდით წახნაგის მიმართ C პირველი მართობია, C პირველი ზე მართობია გვერდით წახნაგს. და A პირველი C პირველის გეგმილი გვერდით წახნაგს იქნება AD პირველი. აი AC პირველი მართობია C პირველი D და AC პირველის გეგმილი აი ამ წახნაგზე A პირველი D პირველი D-ზე იქნება AD პირველი. და კუთხე აი არის მოცემული C პირველი AD პირველი უდრის ბეტას. და უნდა ვიპოვოთ მოცულობა. განვიხილოთ სამკუთხედი AC C პირველი. AC C პირველი. ეს სამკუთხედი მართკუთხაა. CC პირველი უდრის AC პირველს გამრავლებული სინუს ალფას. კათეტი უდრის ჰიპოტენუზას გამრავლებულს მოპირდაპირე კუთხის სინუსს. ეს იქნება, რადგან AC პირველი 100 ტოლია, A სინუს ალფა. ესე იგი, CC პირველი სიმაღლე H-ში ყველა გვერდითი ციბოები იქნება A სინუს ალფას ტოლი. ახლა AB
უდრის TC-ს. AB უდრის TC-ს მოპირდაპირე გვერდები ტოლია და ეს კი უდრის D პირველ C პირველს. AB უდრის TC-ს და უდრის D პირველ C პირველს. და განვიხილოთ სამკუთხედი AC პირველი D. AC პირველი D. ეს სამკუთხედი მართკუთხა, ვინაიდან C პირველი D პირველი მარტობია აი ამ სიბრტყეს. მარტობია A პირველი D პირველი სქვის. და მაშინ მივიღებთ C პირველი D, აი ეს გვერდი C პირველი D უდრის AC მოპირდაპირე კუთხის სინუსზე. AC გამრავლებული სინუს ბეტაზე უდრის A სინუს ბეტა. ესე იგი AB-ც AB TC D პირველიც ერთმანეთის ტოლია, AB-ც ტოლია A სინუს ბეტა, A პირველი D პირველიც ტოლია A კოსინუს A პირველი D პირველიც ტოლია A, ხოლო A პირველი D პირველი აი ამ სამკუთხედით ტოლია A კოსინუს A პირველი D პირველი. ტოლია A კოსინუს ბეტასი. კათეთი უდრის ჰიპოთენუზას გამრავლებულს მიმდებარე კუთხის კოსინუსს. განვიხილოთ სამკუთხედი AD D პირველი. ეს სამკუთხედი მართკუთხა AD უდრის AD D პირველი. AD უდრის AD პირველი კვადრატს გამოკლებული D პირველი კვადრატი. ეს არის AD ვიცით, რისი ტოლიც არის A კვადრატ კოსინუს კვადრატ ბეტა, A კვადრატი უნდა იყოს AD პირველი კოსინუს კვადრატ ბეტა მინუს A კვადრატ სინუს კვადრატ ბეტა. ნუ D პირველი ვიცით, რომ A სინუს ალფა, A კვადრატ სინუს კვადრატ ალფა. აქედან ფრთხილებს გარეთ გავა A კვადრატი ამოვა ფესვი, იქნება ფესვი კოსინუს კვადრატ ბეტა მინუს სინუს კვადრატ ალფა. აი აქ არის გამოწვეული კვადრატი, მაგრამ აქ ეს გასწორებული და კოსინუს კვადრატ ბეტა. ნუ მაშინ პრიზმის პარალელეპიპედის მოცულობა, ისე როგორც პრიზმის მოცულობა ტოლია ფუძის ფართობისა და სიმაღლის რამმავლის. ფუძის ფართობი არის AB გამრავლებული AD-ზე, მაგრამ ყველა ეს გვერდი AB და AD არის ტოლი A კვადრატ სინუს ბეტა გამრავლებული კოსინუს კვადრატ ბეტა მინუს სინუს კვადრატ ალფა. AB უდრის სინუს ბეტას, ხოლო AD უდრის A კოსინუს კვადრატ ბეტა მინუს სინუს კვადრატ ალფა. და მაშინ V ტოლი იქნება A-ში A კუბი გამრავლებული ეს გამრავლდება A-ზე, A კუბი გამრავლებული სინუს ალფა სინუს ბეტაზე და გამრავლებული კოსინუს კვადრატ ბეტა მინუს სინუს კვადრატ ბეტა. ამრიგად გამოთვლილი იქნა ფართობი მართკუთხა პარალელეპიპედის მოცულობა მართკუთხა პარალელეპიპედის და პასუხიც აქ არის. ნუ შემდეგ გავაგრძელებთ შემდეგ ნაწილში კიდევ ამოცანების გამო.